დღეს კულტურის ცენტრის ლიტვის სტუმართა ჯგუფი ეწვია, რომლის შემადგენლობაში იყვნენ ქალაქ კაუნასის ტექნიკურ უნივერსიტეტთან არსებული ლიტვური სიმღერისა და ცეკვის ანსამბლ ნემუას წევრები და ფოლკლორული ტურის ორგანიზატორები. ახალგაზრდა ლიტველი ბიზნესმენი ჯუგას ლაპენასი და მისი მეუღლე, ფოთის სახელოვნებო სასწავლებლის წარჩინებული კურსდამთავრებული მარიამ კოკაია ლაპენინი. ფოთამოსწალთა შემოქმედებამ ლიტველი სტუმრების დიდი მოწონება დაიმსახურა. Მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის სტუმრები ლიტვიდან, კერძოდ ქალაქ კაუნასიდან, ფოლკლორული ანსამბლი ნემუნას. ისინი დაინტერესებულნი არიან ქართული ფოლკლორის გაცნობით და უკვე მეორე ძალიან საინტერესო კონცერტი მოვაწყოთ მათ პატივსაცემად. ვიმედოვნებ კმაყოფილები წავლენ ჩვენი ქალაქიდან. Მაქვს დიდი სურვილი წარვაჩინოთ ჩემი ქალაქი, გავუზიაროთ ჩემი მეუღლე არის ლიტველი და ჩემი მეუღლის ქვეყანას გავუზიაროთ ჩვენი ძალიან დიდი კულტურა. ასევე მინდა რომ ჩვენც გავიზიაროთ მათი კულტურა, რადგან ჩემი შვილები აღიზრდებიან როგორც ლიტველები, ასე ქართველები. ორგანიზატორების განცხადებით მსგავსი ღონისძიებები მომავალშიც იგეგმება.